მოგესალმებით, მე ვსალმები გიჩტივის მაყურებელს, მე საბა ყავილაშვილი ვარ, ეთერში უყურებ შუა დღის პოლიტიკას. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ილია ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი საზა ბიბილაშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგესალმებით, საბა. მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის და სალამი ყველას. საზა, ბატონობით არ მოგმართავთ. საკმაოდ არასახარბიელო სიტუაცია გვაქვს. ქვეყანაში ამ შარლ მიშელის დოკუმენტმაც ვერ გვიშველო, მაგის ილუზია პირადად არ მქონდა ცხადია თქვენი დამოკიდებულებაც ვიცი და ქართული ოცნება იქ ასახულ პუნქტებს ღიად არღვევს მოსამართლეების დანიშვნით მათ შორის და ამას დაემატა 5 ივლისის შემდეგ ჟურნალისტებზე რაც აგრესიის ტალღა ქუჩაშიც ზოგადად და პლუს ვხედავთ ზოგადად როგორც მოქმედებს ჩვენი ხელისუფლება და მაინტერესებს რა ბრძოლაში ვიმყოფებით ახლა რეალურად და რა მდგომარეობაშია ხელისუფლება რომელიც აი ძალაუფლების შესანარჩუნებლად მსგავს ნაბიჯებს დგამს. შარლ მიშელის დოკუმენტით რო დავიწყოთ, ახსენე კიდევაც რომ ძალიან სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი მის მიმართ და ეს არ შეცვლა რეალურად რაც თქვით, ყველაფერი ზუსტად ისე მოხდა, ანუ შარლ მიშელის შეთანხმების დადების პირობებში მხარეებს ჰქონდა შემდეგი ამოცანა. ივანიშვილის ამოცანა იყო რომ ოპოზიცია შეეყვანა პარლამენტში, წერტილი სხვა ამოცანა მას არ ქონია, ამის სანაცვლოდ გასცემდა ნებისმიერ ბუნდოვან და გრძელვადიან დაპირებას, რაც გააკეთა კიდევაც, ხოლო ოპოზიციის ერთადერთი ბერკეტი იყო პარლამენტში შესვლა არ შესვლა. რა მომენტშიც ოპოზიციამ ეს ბერკეტი დათმო, ჩავთვალეთ რომ დამოკიდებული ვართ ქართული ოცნების კეთილნებაზე და ქართულ ოცნებას არც კეთილნება გააჩნია, არც იმის სინდის ნამუსი და არც იმის სურვილი რომ ამ ქვეყანაში რამე კეთილდღეობა სიკეთისკენ შეცვალოს რეალურად მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობას და ფუფუნებაზე არიან ორიენტირებული და ამის სანაცვლოდ ქვეყნის საგარეო და საშინაო ინტერესებს თმობენ, ხო? დღესდღეობით პრობლემა არის ის რომ ჩვენ ვერ მოვახერხეთ როგორც საზოგადოებამ დასავლეთისთვის მათ შორის რეალური ალტერნატივის დანახვება. იმიტომ რომ ძალიან ხშირად და ამას მარტო მე არ ძალიან ბევრი ადამიანს უთქვამს რომ მართებულათაც რომ ისინი სულ ცდილობენ რომ აი კარგი დაუშვათ და დაუჭირეთ ხარი საქართველოს ხელისუფლების ცვლილებას, მერე რა ხდება? მერე ვინ მოდის, რა დღის წესრიგით მოდის, რას აპირებს, მხოლოდ ის რომ ჩვენ ვართ პროდასავლურები და ხელისუფლება პრორუსულია, არ არის საკმარისი როგორც ჩანს. მესიჯები ოპოზიციის მხრიდან არ გვაქვს. სამწუხაროდ არ გვაქვს და მეტიც ამ პირობებში ივანიშვილმა მოახერხა და მისი მიზანი რაც იყო ის განახორციელა ოპოზიციის სრული ფრაგმენტაცია. მიუხედავად აი სიტუაციური თუ არა სიტუაციური გაერთიანებებისა, ხო მაგალითად, როდესაც ბოიკოტი იყო ან ახლა, როდესაც წინასაარჩევნოდ რაღაც მორიგი კონფიგურაცია შედგა, რეალურად ძალიან საკვანძო საკითხებში ხშირად ეს ფრაგმენტაცია ფაქტია, სახეზეა და აქედან გამომდინარე ეს ერთ-ერთი კომფორტიც არის ივანიშვილისთვის. რისი გაკეთება აუცილებელი ნუ ხა ჩადოსნური ჯოხი არავის გვაქვს და არც ესეთი მარტივი ფორმულა რომ თქვათ რომ აი ამას თუ გავაკეთებთ აუცილებლად შეიცვლება ხელისუფლება, მაგრამ მე ყოველთვის ვემხრობოდი თანმიმდევრულობას, ასე თქვათ, ანუ იგივე მაგალითად ერთიანობის ნაწილში ერთიანობა არა როგორც თვითმიზანი, არამედ ერთიანობა ღირებულებების გარშემო, ერთიანობა სუფთა ხალხის, ერთიანობა იმ ადამიანების, რომლებიც კომპრომისზე არ წასულან, იმიტომ რომ ეს არის რეალურად ოპოზიციის და ჩვენი საზოგადოების თავარი კოზირი, ასე თქვათ, ივანიშვილის წინააღმდეგ. ანუ ივანიშვილის მართვის მეთოდი არის რა გაფუჭება. ის თქვენ პირობითად დაგაშვებინებთ რაღაც კომპრომისს, ზნეობრივი იქნება ეს თუ შეიძლება სისხლის სამართლებრივიც კი იყოს და მე ამითი მართავს. იმიტომ რომ ადამიანი რომელმაც იცის რომ მაგალითად მინისტრად არის ყოფ ნამუშევარი, ბევრი ფული აქვს მოპარული და ეხა ჩუმად არის. ან ისეთი რაღაცა აქვს გაკეთებული რომ გინდა ოპოზიცია ერქვას და გინდა ვინ ერქვას, ეხა რეალურად ივანიშვილს მისგან საფრთხე არ ემუქრება. აქედან გამომდინარე ეს ერთი რაღაცნაირი სუფთა კოალიცია თუ სუფთა და წესიერი ადამიანების გაერთიანება ამ ხელისუფლების წინააღმდეგ ნამდვილად არის ერთ-ერთი გამოსავალი. მეორე გამოსავალი მე ვთვლი რომ არის მეტი დემოკრატია ქართულ პოლიტიკურ პარტიებში. ხა ჩვენ ეთერის დაწყებამდე საუბრობდით და გირჩი არის რეალურად ერთადერთი გამონაკლისია ერთადერთი შემთხვევაა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, როდესაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღება პარტიის შიგნით, პარტიის წევრების მიერ დემოკრატიული გზით. ერთადერთი პარტია ხართ თქვენ. ყველა სხვა პარტიაში წევრები, მომხრეები, ამორჩევლები დგებიან ფაქტის წინაშე, რომ ვიღაცა სადღაც რომელიღაც კაბინეტში გადაწყვეტს
რომ აი ეს იქნება სია, ან ესენი იქნებიან კანდიდატები და შემდეგ თქვენ უკვე როგორც ამორჩეველი, როგორც აქტივისტი, როგორც პარტიის წევრი დგებით ფაქტის წინაშე. ეს თავისთავად ძალიან ცუდია, ვინაიდან ანეიტრალებს და აქრობს ჩართულობის განცდას. ანუ ჩვენ ქვეყანაში მოქალაქეებს არ აქვთ იმის განცდა, რომ რაღაც პოლიტიკური პროცესის მონაწილეები არიან. ანუ მონაწილეობა გამოისახება მხოლოდ იმაში, რომ გეუბნებიან მოდით და მოხაზეთ რაღაც ნომერი, ან გამოდით აქციაზე და იმის მიღმა ვინ წყვეტს, რატომ წყვეტს, როგორ წყვეტს, რის საფუძველზე ეს არ ვიცით, ან ვიცით, მაგრამ ვერ ვცვლით. იგივე არის არჩევნების შემდეგ. ჭავჭავაძის ცენტრი ამ თემაზე ძალიან აქტიურად მუშაობს. ეს არის შედაპარტიული დემოკრატიის იდეის გავრცელება ქვეყანაში. ნებისმიერ დასავლურ ქვეყანაში, ცივილიზებულ დემოკრატიულ ქვეყანაში არჩევნების მერე ყველა წაგებული პარტიის ლიდერი გამოდის თავისი პარტიის მომხრეების წინაშე და ამბობს, რომ თუ ჩვენ დავმარცხდით, მაგალითად მე ვიღებ ჩემს პასუხისმგებლობას, ვინაიდან დავუშვათ სლოგანი იყო არასწორი, ან დაფინანსება ვერ მოვიპოვეთ, ან არასწორი ალიანსები იყო, ან კამპანია არასწორად ან ცუდად ჩავატარეთ და ასე შემდეგ და მივდივარ. ხო, ან შეიძლება თქვას, რომ საერთოდ არ დამიშვია მე შეცდომა, უბრალოდ დემოკრატია არ არის ქვეყანაში, ოლიგარქი მართავს ქვეყანას, სუსიად არებს არჩევნებს და პრინციპში მე ყველაფერი გავაკეთე, მაგრამ შედეგი დადგა ის, რაც დადგა. ანუ ორივე შემთხვევაში ეს ლეგიტიმურია, უბრალოდ უნდა დადგეს ის ფაქტი, რომ არჩევანი გააკეთოს შემდგომ ისე მამორჩეველმა. და ისე არ იყოს, რომ დაუშვათ არაფერი არ იცვლება, ანუ რაღაც ფორმალურადაც კი არ ხდება იმის განხილვა და იმაზე რეფლექსია თუ რა მოხდა წინა არჩევნებზე. ეხლა ვსაუბრობთ მორი ადგილობრივ არჩევნებზე. დღეს დათო ბატაშვილი არის რონდელის ფონდის მკვლევარია, ძალიან ჭკვიანი ბიჭი და იმის პოსტს ვეთქულობდი ამასთან დაკავშირებით. იგივეს ამბობს, რომ ამბობთ, რომ მოგებულია ფაქტიკურად მოვიგეთ, ხო, გადავტეხავთ და ოცნება დამარცხებულია. რის საფუძველზე ვამბობთ ამას? აი დავფიქრეთ, წინა არჩევნებში რა პრობლემებიც იყო, სისტემური პრობლემები. რომელიმე ერთი მათგანი შეიცვალა? ან რომელიმე ერთ მათგანზე მიდის მუშაობა, მსჯელობა, ან შიგნით ქვეყანაში, ან უცხოელებთან ამაზე საუბარი მიდის? სამწუხაროდ არა. ხო, ანუ ეს საარჩევნო შავი ბუღალტერია, ანუ არალეგალური და შავი სიები, რომელიც იუსტიციის მინისტრია წულყიანს ჰქონდა აწყობილი, ისევ გვაქვს, არჩევნებს ისევ სუსიატარებს, ეს უკონტროლო შავი ფული ისევ პრობლემაა, ზიზღის კამპანია, რომელსაც ქართული ოცნება ატარებს, ასევე ძალაშია და არაფერი შეცვლილა, ძალადობა კორცხელიდან მოყოლებული, 5 ივლისით გაგრძელებული, ისევ პრობლემაა და ამაზე არავინ არაფერს ამბობს სამწუხაროდ, ანუ ამ შემთხვევაში მე უცხოელებზე მაქვს საუბარი, ხო, რომ გვეუბნებიან გადაწყდა პრობლემა, გადაწყდა კრიზისი. როგორ გადაწყდა კრიზისი? კალაძე მე რაღაც ნოტაციებს გვიკითხავს ტელეეთერიდან, რომელიც იყო ამ კორცხელის დანაშაულებრივი დაჯგუფების ორგანიზატორი. და დღეს სიყვარულზე გველაპარაკება, ანუ რაღაცნაირად დაგვრცინის, ხო? და ამ მესიჯის მიტანაც სამწუხაროდ არ ხდება თუ ვერ ხდება. ანუ ბევრი სხვა პრობლემა იყო ადმინისტრირება, CESCO და ასე შემდეგ, არც ერთი ეს არ შეცვლილა. აქედან გამომდინარე, მე რა თქმა უნდა ძალიან მინდა მჯეროდეს სასწაულის, ძალიან, ანუ მე მჯერა ჩემი მოქალაქეების და იმისაც ჯერა, რომ უმეტესობა ივანიშვილის წინააღმდეგ მისცემს ხმას. ობიექტური არჩევნები რო ჩატარდეს. მაგრამ აი ეს დაშვება არის მთავარი პრობლემა ჩვენთან, ანუ ობიექტური არჩევნები კი არა და საერთოდ არჩევნები არ ტარდება, ანუ სუსი ატარებს რაღაც სპეცოპერაციას, მე რაღაც ციფრებს წერენ, მე ხელოვნურ ოპოზიციას, ეს ევროპელი დემოკრატები თუ სოციალისტები, ევროპელი სოციალისტები ყავთ, ახლა მორიგი მაშველი რგოლი, ანუ ვითომ ოპოზიცია, რომელიც აი ჩაატარებს რაღაც კვლევას თუ რა გააკეთეს, საგამოძიებო კომისიას მოითხოვენ, გააკეთებენ და იტყვიან, რომ ყველაფერი კარგად იყო, ხო? ამიტომ აი ეს არის პრობლემა, რომ არჩევნებიდან არჩევნებამდე არაფერი არ იცვლება. არც ობიექტურად, არც სუბიექტურად და ხალხი გაბრაზებულია და ხალხი ყოველი არჩევნების მერე რჩება იმედგაცრუებული და აი ეს გვაქვს შესაძლებელი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ მაქვს რაღაც ჯადოსნური ფორმულა თუ როგორ უნდა შევცვალოთ, მაგრამ იმის დიაგნოზი მგონი არ მეშლება რა უნდა შევცვალოთ. ებოდან მათ შორის რაც თქვენ თქვით ახლა ეს რაღაც წინა საარჩევნოთ იმის ანუ მტკიცებით ფორმაში იმის თქმა რომ აი ვიგებთ აქციებზეც მათ შორის მსგავსი რაღაც გზავნილები, მსგავსი მესიჯები, რაღაც ნიქილიზმს უფრო თესავს საზოგადოებაში ჩემი აზრით, რადგან ანუ გამოდიხარ პირობითად იგივე ამ ბოლო დროს აქციებზე რაც ვიხილეთ, რაც მთავრობას ვაძლევთ გადასადგომად რაღაც დროს 9 საათამდე. მე ამ დროს გადაწევ 12-მდე, მე შუა დღის მეორე დღის შუა დღის 12-მდე და ეს შემდეგ და მეორე დღეს და მე მოლანასვედირის ანეკდოტის არ იყოს ან ვირი მოკვდება ან თემურლენგი ამასობაში და ტრიალდებთ. კი ბატონო, აი დიდი პრობლემაა საკმაოდ და თქვენ შარლ მიშელის დოკუმენტი ახსენეთ კიდევ ერთხელ მაგას დაუბრუნდეთ, აი ეს 53%-იანი პუნქტი რაც არის ჩადებული, რამდენად რეალური გონიათ რომ ქართულ მოძნებამ აი ეს უბრალოდ
დაიკიდოს ეს რომ ვთქვათ. რომც ვერ აიღოს 53%-ზე მეტი, არ დანიშნოს ვადამდელი არჩევნები. უბრალოდ დაარღვიოს ეგ პუნქტი. რამდენად რეალურია ეგ. მაინც სპეკულაციური ფორმით დასმული კითხვა, ასე ვთქვათ, აი რო არ აიღოს მაშინ რას იზამს. მე ვთვლი რომ ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს რომ 53% აიღოს. მათ შორის იმ მეთოდებით, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, ხო, ეს კომისია, ანუ ეს გადადგომაც დადგმული სცენარი იყო რაღაცნაირად სპექტაკლი, რომ ქალია ჟვანია, რომელიც ამბობდა, რომ არსაწასვას არ ვაპირებ, უცბად ერთი კვირის თავზე გამოვიდა და თქვა, რომ შარმიშელის ხათრით თუ არაო და წავიდა. არაფერი არ შეცვლილა, ანუ არიან იქ ადამიანები, რომლებიც ჩვეულებრივად აი შევარნაძის პერიოდის გავსვათ, უბრალოდ ერთიანის ნაცვლად 4-იანს წერენ, აი ესე სკოლის სტილში ამ ცვლიან ციფრებს. სუსი არის, რომელიც პირდაპირ აშინებს ადამიანებს, შავისიები არის, მაგალითად, ჩემს ოჯახში, ჩემს გარშემო, მე ვიცი, ათეულობით შემთხვევა, როდესაც ვიღაც უცნობი ტიპები არიან მიწერილი ბინებზე. ეს ტიპები, ანუ დიდი ნაწილი ჩვენი მოსახლეობის ამათ ვერც აღმოაჩენს ვერასდროს. თუ აღმოაჩენს, მათი ამოწერა ხშირად პრობლემაა, ხოლო დამტკიცება იმისა, რომ ეს რაღაც ერთიანი საარჩევნო მაქინაციის ნაწილია ძალიან რთულია. ჩემ ძმას ჰქონდა ესეთ შემთხვევა, რომელიც არის ძალიან გამოცდილი იურისტი, ერთდროულად ელაპარაკებოდა საარჩევნო ადმინისტრაციას და სამოქალაქო რეესტრს. ერთი ეუბნებოდა, რომ ეს 5 უცნობი ადამიანი შენ კორპუსში და შენ ბინაში არასდროს არ ყოფილა ჩაწერილიო და მეორე ეუბნებოდა პარალელურად და მტკიცებულებები ამის წერილობითი გვაქვს. მეორე ეუბნებოდა, რომ კი იყვნენ ჩაწერილი, მაგრამ შეცდომა იყო და უკვე ამოვწერეთ. ანუ ორი ურთიერთგამომრიცხავი პასუხი მიიღეს და ცხადია ხა ასეთ მე როდესაც გროვდება ათობით კი არა ასობით და ათასობით შემთხვევა ძალიან მარტივი ეჭვია ხო არის რაღაც პარალელური სია საარჩევნოდ მოგიწერენ ასე თქვა თუ მიაწერენ კონკრეტულ მისამართებზე დაჭირდებათ გამოიყენებენ არ დაჭირდებათ არ გამოიყენებენ უბრალოდ მე ეს შავი სია ანუ ამოწერენ ისევე ამ ხალხს არჩევნების შემდეგ და კვალს არ ტოვებს აი შავი ბუღალტერია ამიტომ ქვია ხო რაღაც ოფიციალური ბუღალტერია არსებობდა ხოლმე და შავი ბუღალტერია რაღაც დავხიეთ გადავაგდეთ ამის კვალი არ დარჩა ანუ ძალიან ვერაგი ძალიან ბინძური მე ვიტყოდი სქემაა რომელიც მუშაობს და ამ პირობებში უბრალოდ იმის ლაპარაკი რომ აი მოვიგეთ და შეიძლება 53% ვერ აიღოს ვიმეორებ სასწაულის იმედი ყველას გვაქვს ხდება სასწაულები მაგრამ ცოტა შრომაც უნდა ხანდახან ცოტაზე მეტი აი მაგ შრომის ნაწილი შეიძლება ითქვას აი ეს ახალი ოპოზიციური გაერთიანება გარკვეულწილად შეთანხმება თბილისის შემთხვევაში მელია მერობის კანდიდატი ხოშტარია საკრებულოს თავმჯდომარე და ჩვენი პარტიიდან ერთ-ერთი ჩვენი წევრი იქნება ვიცე-მერი. აი ამ გაერთიანებას რამდენად აქვს შანსი ასე რაღაც პოზიტიური მესეჯების შექმნის მათ შორის და საზოგადოებისთვის იმის ჩვენების რომ რაღაც თავარი იდეა ამ გაერთიანების რაც იყო რომ კოალიციური მთავრობას ვთავაზობთ ცხადია მოსახლეობას და აი მტკიცებულება იმისა რომ აი ამ თანამშრომლობა შეგვიძლია ამ ადამიანებს. თანამშრომლობა რომ შეგვიძლია ეს ძალიან კარგია, მაგრამ დაუბრუნდები ჩემს იმ თავდაპირველ არგუმენტში და დემოკრატიის შესახებ, ანუ ვისურვებდი რომ ნებისმიერი ასეთი გაერთიანება ეფუძნებოდეს რაღაცნაირ პრაიმერის ან წინასწარ კამპანიას, სადაც ჩაატარებით, რომ გამოვა 4, 5, 8 ადამიანი იდებატებს თავის ხედვას წარმოადგენს, შემდეგ ერთი გაიმარჯვებს, მეორეს აირჩევს ვიცე-პრეზიდენტად ან ვიცე-მერად ან საკრებულოს თავმჯდომარედ და ასე შემდეგ. ანუ ამ პროცესით მოხდება ამის გამოვლენა. შეიძლება შედეგი იგივე დადგეს, მაგრამ ვიმეორებ საბოლოო ჯამში საზოგადოებისთვის პოლიტიკური პროცესისთვის და დემოკრატიული ფუნდამენტური დემოკრატიული ტრანსფორმაციისთვის ეს არის ერთადერთი გზა. სხვანაირად ჩვენ შეიძლება ძალიან კარგი კანდიდატები გვყავდეს, მაგრამ თუ ეს ძალიან კარგი კანდიდატი ვიღაცის მიერ ერთპიროვნულად ირჩევა სადღაც კაბინეტში, ხო, ეს ნიშნავს, რომ ვიღაც აქვს ძალაუფლება, რომ ხვალ ცუდი კანდიდატი არჩიოს ზეგ, რა ვიცი, ისევ თავის ნებაზე გადაწყვიტოს რაღაცა და ჩვენი მოქალაქეების ამოცანა ხო ის არის, რომ რაღაც ერთჯერადი ტრანსფორმაცია, ერთჯერადი ცვლილება კი არ მოხდეს, ფუნდამენტური ტრანსფორმაცია მოხდეს, ანუ პირობითად ზარქუას ადგილას ვიღაც მექოთნიშვილი კი არ დაჯდეს, არამედ შეიცვალოს ის სისტემა, რომელიც უშვებს იმას, რომ ზარქუები აი ესე თავხედურად გველაპარაკებიან. ანუ აინც სკეპტიკურად ხარ ძალიან განწყობილი. არა, სკეპტიკურად არა, უბრალოდ ვიმეორებ სკეპტიკურად არა, რეალისტურად ვარ განწყობილი, ვიმეორებ, ანუ კანდიდატები, კარგი კანდიდატებია, ძლიერი კანდიდატებია, გირჩის მიმატება მნიშვნელოვანია ამ კონფიგურაციისთვის, ჩემი აზრით ძალიან და ვისურვებდი რომ ეს თქვენი შიდა წესები, რომელიც თქვენ გაქვთ, თელ ოპოზიციას გადასდოთ და ეგებ აი ეს ტრანსფორმაცია მოხდეს. თუ დამკვიდრდა კულტურა პოლიტიკურ პარტიებში, ხადე ნუ კარგი იქნება.
მე ვიტყოდი აუცილებელი და ერთადერთი გამოსავალია, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ბევრი ერთი კაცის პარტია. ყველა პარტია ან ერთი კაცის ან ერთი რაღაც პატარა კუტოკის არის და ეს ნიშნავს რომ რაღაც სივრცე არ არის მაგალითად რატო უნდა აფუძნებდეს ვიღაც ადამიანი თავის პარტიას, როცა შეიძლება არსებობდეს დიდი კოალიცია, ანუ ბავშვო დიდი პარტია, სადაც ის შევა ვიღაცას დაამარცხებს არგუმენტებით, ვიღაცასთან გაიმარჯვებს დებატებში, ვიღაცასთან კოალიციას შეკრავს და ბავშვო იმ დიდი გაერთიანების შიგნით განახორციელებს თავის ხედვას. ჩვენთან რა ვიცი, ვისაც არ ეზარება თავის პარტიას აკეთებს და ნუ საბოლოო ჯამში კი ანუ ეს ვიმეორებ არ არის პიროვნული, მაგრამ სისტემურად არ არის სწორი გზა და გამოსავალი. კი ბატონო, და ნუ ბოლოსთვის მაინტერესებს იდეაში თითქმის ვისაუბრებთ ამ თემაზე. წავაგეთ არჩევნები ეს, ნუ ქართულ მოუსმენებამ აიღო 53%-ზე მეტი და რამდენად რეალური იმის შანსი რომ აი ისევე იგივე სპირალში შევიდეთ, რაც იყო 2020 წლის არჩევნების შემდეგ. აი იგივე გამოვიდეს ოპოზიცია, თქვას რომ არჩევნები გააყალბდა და ნუ დავიწყოთ ისევე ქუჩის მოძრაობა, რომელიც ვერც იყო თან ქუჩის იდეაში. მაგის რესურსიც ახლა არის უკვე აი ფსკერთან მიახლოვებული არჩევნები იმ თვალსაზრისით, რომ აი ხა ყველა მეთოდი მოძველდა. ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც ყველა მეთოდი მოუძველდა უკვე, ხო? რაღაცა ფუნდამენტურად უნდა შეიცვალოს ამ არჩევნების შემდეგ. ან ხელისუფლება უნდა შეიცვალოს, ან ოპოზიციამ უნდა შეცვალოს მოქმედების გზები, წესები და საშუალებები, თუ არა და ნუ ხანგრძლივი პობის ერაში შევალთ როგორც საზოგადოება. კი ბატონო, ან მაინც მგონია რომ ნახოთ, არ ვიცი. მე დაახლოებით თქვენსავით ვარ განწყობილი, სიმართლე გითხრათ, ნახოთ იმედია რაღაცა იქნება. ყოველ შემთხვევაში. აი სხვათა შორის ერთი სტატია მაქვს შიდა პარტიულ დემოკრატიაზე სტატია ასე იწყება, რომ ქართველებს ძალიან გვიყვარს ესეთი გამოთქმები, ხო? გლეხი კაცთვინ არავინ არის და ასე შემდეგ, მათ შორის ერთ-ერთი ასეთი გამოთქმა, აი რაღაცა იქნება, ხო? რაღაცა იქნება არის ჩვენი ერთ-ერთი მანტრა, რომელიც ძევლებიც ვართ, იმიტომ რომ რაღაცა თავისით შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიშრომოთ ყოველდღიურად და რაღაც მართლა ფუნდამენტურად უნდა შევცვალოთ. აი ამასთან ლექცია ქონდა ახალგაზრდებთან და იმას ვეუბნებოდი, რომ აი ქართული ფეხბურთის ანალოგია რო გამოვიყენოთ, ხო, ქართულ ფეხბურთში ასე მგონია მიზნად იქცა ღირსეული დამარცხება. ანუ გამარჯვება კი არ გვინდა. აი მაგრად ვიბრძოლეთ და იმდენად ღირსეულად დავმარცხდით, რომ აი მოწინააღმდეგის თურქნელმაც კი შეგვაქო და აი ნახეთ იმათმა ვარსკვლავმა თქვა, რომ ქართველებმა მაგრა ითამაშეს, მაგრამ არ გაუმართლათ. აბსოლუტურად არ მინდა რომ ვინმე მაქებდეს. როგორც საზოგადოებას, როგორც ქართულს, როგორც ქვეყანას. მე მინდა რომ იყო გამარჯვებული, ძლიერი, შეძლებული და თუ უნდა შემაქონ, თუ უნდა ის, თუ უნდა ნუიზამენ ამას. ანუ ჩვენი მიზანი უნდა იყოს წარმატება და გამარჯვება და არა ის რომ ვიღაცამ რაღაც კარგი თქვას ჩვენზე. ისტორიაშიც ესე ვართ, ნახე, აი რაღაც არ მინდა და არც არის ეს დაკნინება უბრალოდ. წინა პლანზე ვიყვარს წამოწევა წამებული და თავდადებული გმირების, ხო? დემეტრე თავდადებული, ქეთევა წამებული, ცოტნე დადიანი, რომლებმაც ისეთი გმირობა, პერსონალური, პიროვნული გმირობა აჩვენეს, რომ მტერიც კი გააოცეს და მტერიც კი გაოგნებული და აღფრთოვანებული წერდა ან ყვებოდა მასზე, ხო? ანუ მაგრამ ხო გვირჩევნია, რომ ასეთი გმირების გარდა და ნაცვლად ყავდეს გმირები, რომლებიც იქით აქებენ. დამარცხებულებს, აი ქართველი გამარჯვებული სარდალი ან მეფე წერს ვიღაცაზე, ой, რა მაგრა იბრძოლა ამა და ამ ქვეყანამ, მაგრამ ნუ ჩვენ მაინც მოვიგეთ, ხო? ჩემი მიზანი, ჩვენი საზოგადოების მიზანი ეს უნდა იყოს, რაღაც გამარჯვებულის მენტალიტეტი უნდა ჩამოაყალიბოთ და არა ის, რომ აი მოვიგებთ და მე იგივე შედეგი დგება, იმიტომ რომ არ ვშრომობთ წაგებიდან წაგებამდე. კი ბატონო, მადლობა საინტერესოებისთვის და სტუმრობისთვის, გამოყოფილი დროისთვის. ამით შუა დღის პოლიტიკა დასრულებულია და მე დროებით გემშვიდობებით.